ჩემი ნივთები უფრო მეტია თუ შენი? ამას დავიმაგრებთ. ახლოს რომ გვქონდეს. დღეს გვექნება Temu-ს unboxing-ი. როგორც იცით, თუ გადახვალთ Temu-ზე ჩვენი ლინკით ან გამოიყენებთ პრომო კოდს, რომელიც იქნება ამონათებული ეკრანზე, მიიღებთ 100 დოლარიან ვაუჩერს, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ვაუ! აი ეს რაღაცა გახსნილი იყო. რატო? აბა საბითუმო. ფუთა გაგიხსნო. გამომიწერე რამე? კი, აუ, ესენი ჩამოსულა. ეს რა ამბავია? სულ ეს არის. აუ, ეს მქონდა ოსტინში და ძალიან კარგად ვიყენებდი. რძის ქაფის გასაკეთებელი აპარატი არის და ძალიან მინდოდა აქაც. ნახოთ აბა როგორი ხარისხია. უაი! ეგ საწმენდი იქნება ალბათ. ხო. ეგ ძირი არის. შესაერთებელი. რა ვიცი, ერთი არ არის ხო? მეტალის არის ხო? თავიც ესეთი მოყვა აქ საქართველოში როგორც მიდის. ძალიან კაი. ეი! ეს თმის სახვევები ძალიან ტრენდული არის TikTok-ზე და მაინტერესებს როგორი იქნება. ეს რა? ანუ თავისი მასაჭერები აქვს აქ სამაგრი და რა, ესე უნდა დაამაგრო მარტივად. დიში. ეს სამაგრი რისთვის არის? ეს რო დაიხო, მერე ესე უნდა დაამაგრო. ძალიან კაი ჩანს. ისე მოვიტანო ბეჭდები. ნახოთ? ესეთი ხელის ფორმა არის. მიდი მოიტანე ბარემ გავუკეთოთ. ბეჭედი სად გაქვს? ალექს. ხო, ჩემ უჯრაში. გათიშული გქონდა? არა. ბეჭედი. ეგ ვისია შენი? ხო, ეს შენი. რამდენ რაღაცას იკავეს? მაგარია. დამაჯურიც გავუკეთოთ. შემდეგი იყოს ეს, ეს. კაი. ვიხვდი რაც არის და ვაკეთებ. სასწორი არის ხო? არ გვქონდა სასწორი და ეხლა ორი გვაქვს და რა გვინდა ამდენი არ ვიცი. ხო და მე ეჭვება იქ სწორედ მე ზოგადად არ მიყვარს სასწორი რომ მაქვს სახლში, მე დღეს სამჯერ ვიწონები ხოლმე და სულ მაგაზე ვფიქრობ. ძალიან კარგად შეუფუთავთ ხო? დამცავები, მსუბუქია სხვათა შორის. ე რა ლამაზია. ეს საჭმელი სხვა არა, რა მსუბუქია. ჩვენც არა ვართ მაინც და მაინც მძიმეები. რამდენი წონის ნეტა? აუ ამას ელემენტები უნდა. შუშის სასწორია, შავი ფერის, ძალიან ლამაზია სხვათა შორის. შენი მანქანის მტვერსასრუტი. ესეთი მტვერსასრუტი მქონდა ადრე. და ვინ გიყიდა? ვინ გიყიდა რა გამოგვიგზავნეს? ორი ვარიანტი მქონდა, უნდა შემეკვეთა ან დენში რო აერთებ მანქანაში და რომ მუშაობს, ან ელემენტზე და ავირჩიე რომ დენში შევაერთო, იმიტომ რომ აუ ეს ზუსტად ის არის. უფრო ძლიერი არის ხო. TikTok shop-იდან რო ესეთი არ მქონია, ეს მიუდგომელ ადგილებში რო შენ არ იყენებდი უბრალოდ თორე მოყვა. ეს ფერი მე შევარჩიე შავი ოქროს ფერში. ეს მე მგონი მწვანე იყო, ხო? ზუსტად იგივეა. ამაშია ერთი. ეს რა არის შენია რამე? მასივარში რომ უნდა ჩადო და ყინული რომ უნდა გააკეთო და მერე ეს ეს მე არ გამომიწერია, ეს შენია ალბათ. კაბელია ჩვენ გვჭირდებოდა პროექტორისთვის ფილმებს რო ვუყურებით რაჭაში. სამწუხაროდ აქ არ გვაქვს, იქ რო წავალთ, მერე წავიღოთ და ვნახოთ. აი ესეთი კაბელი არის. ერთ მხარეს აქვს HDMI და მეორე მხარეს აქვს USB და Type-C რა. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ პროექტორი დააკავშირო ტელეფონს რა. ანუ ჭირდება სამი თავი ამ კაბელს. USB, Type-C და HDMI რა, სხვანაირად არ უკავშირდება. ვისაც გაქვთ პროექტორები, იმათ გამოგადგებათ, რომ ლეპტოპი არ შეაერთოთ და არ იცვალოთ. ეს იცი რა არის? შენთვის გამოვწერე. ღამე არ უყვარს შუქის ჩაქრობა და ან რაღაცა უნდა ანათებდეს ოთახში. USB-ზეა? ხო. ანუ ელემენტები არ ჭირდება, ხო? ხა ელემენტიანი მაქვს პატარა სანათი და სულ ჯდება ხოლმე. ე, რა საყვარელოა. თან თავისი სამაგრიც რომ მოყვა. და იქ კაბელი არ მოყვა. რა მონახე თუ ანათებს საერთოდ. საიდან უნდა ჩართო? უნდა შეაერთო დენში. არა. რა არა. თავისით უნდა ანათებდეს. აა, რა კაია. აი, იტენება ეს? რა მაგარია. ამას აკეთებენ ხოლმე კარადებზე და რაღაცაზე რა. ისე რომ თვალებში არ შემოწუხდეს, ვერ ვიტარო ღამე რაღაცები ანთებული. ეს არის ორმაგი წებოები. ძალიან მინდოდა და ბევრი შევუკვეთე, რა ვიცი, რამდენიმე ცალი დროს აქ. კარგად ვიყენებ მოკლედ ამათ. ეს იქნება ჭიქა. ძალიან მიყვარს ლამაზი ყავის ჭიქები. მე კიდე ყავის დალევას ეხლა დავანებე თავი მაინც და მაინც ერთია ხო? მწვანე ჩაიზე გადავედი. მომე მე გავხსნი რომ ხელაზე იქ. ეხლა გაიყრის მოცალში. ჰარაკირს გაიკეთეს. თუ არ არის გატეხილი. არა, ე ჭიქა არ არის. მე მგონი ეგ ჭიქა არ ქონდა, ეს გამოგიზავნა. არა, ეს ის არის, მაკიაჟის რაღაცების ჩასადემი. აა. მერე ვერ გიყვარს, ხო? რაღაც მეგონა რომ კერამიკის იქნებოდა და პლასმასის არის. მაგრამ ძალიან საყვარელია რა. ეს რა შვება, არაფერს. იქნება ჭიქები. ჭიქა. არა, ეს ნამდვილად კერამიკის არის. რავი, რა პატარა, მე უფრო ღრმა მეგონა რომ იქნება. მეც. ეს ხო არ გამოვიყენებთ ბეჭდების ჩასადევად პლასმასი არის. წაგრძელებულია რაღაც. აუ, ეს ყავა რას მეყოფა? ძალიან პატარა არის. რა შეამცირო დოზა ამ ნაბექიანი ყავისთვის. ჩემი კოსმეტიკის ჩანთა. ოი, ამხელა ყოფილა. არა, ეს ძალიან დიდია. რა საყვარლობაა სასიამოვნო. სხვა შორის არ არის ცუდი ხარისხის. ერთი განყოფილება, რომელიც არ ვარგა. აღარ გეტევდა იმაში, ამაში თავისუფლად ჩავა ეხლა რაც გაქვს. ძალიან საყვარლობაა. მომწონს. ძალიან ლამაზია. You are რა წერია? Real love is a destroyer. Real love won't leave you the way you currently are. Romance. რა ინგლისური წაიკითხა. კაი, ეგ არ გვინდა მუჭრად. კაი, ეგეც შენია? ეს ჩვენია. აი, ეს ორივე ერთი ეს უფრო შენია. უფრო შენ გჭირდება ხოლმე. როგორც მოხუცებს. ერთი არის მანქანის რა. ამაში ჩავდოთ რა ისეთი რაღაცები, რაც მანქანაში დაგვჭირდება, ხო? აი ესეთი წამლების ჩანთა არის პატარა. პირველადი დახმარების და წამლების ჩასადები. იმდენი წამლები გვაქვს. ოი, აქ შეგით რამხელა სათავსოები ქონია ამას შეხედე. ოი, ეს ბოლომდე იღება. აი ესე იხსნება. და აქ ყველაფერს გაანაწილებ. ამას დავიმაგრებ. ახლოს რომ მქონდეს. ერთი მანქანაში ჩავდო. ეს ძალიან დიდი ყოფილა, ამდენი რაღაცა. ეს უკვე ანუ სახლისთვის რა. აი ამ ჩანთები ამოვწუროთ და აი ეს უნდა იყოს ჩემი ნივთი. მოკლედ ამ მქონდა. ამას რა ქვია? კოსმეტიკის ჩანთა არ ქონდა. არა, ამას რა ქვია კომბინირებას თუ რაღაცას რო უკეთებენ. ესე და რო ანაგებენ, რა ქვია მაგას? ორგანაიზერი. ორგანაიზერი. მოკლედ ამ მქონდა ჩემი წვერის მოსაწესრიგებელი ორგანაიზერი და ნახე რა ტყავის ჩანთა რა. ეს ძალიან იაფი. კაი ზამაც არის ხო? ალექს, რა მაგარი რაღაცაა, თან საკიდიც რო აქვს. მაგარია, სუფთა ტყავია. სუფთა ეს ფერი მე ავარჩიე რამოდენიმე ვარიანტი. თან ფორმაც აქვს. ესეთი საკიდიც აქვს, წინა ჯიბეც აქვს. ამაში ჩავიწყობ წვერის რაღაცეებს. ეს საკიდი რისთვის არის? აი ესე კედელზე რო დაკიდო ამას, ესე რო ჩამოკიდო და თან აქ გქონდეს ყველაფერი ჩალაგებული. მოდი ბარემ ესეც ვნახოთ. აა ეს არის წვერის აპარატები? გერთის ესეთი ფირმა ყოფილა, არ ვიცოდი. ეს არის კომბო ორი ერთში, წვერის გასასწორებელი. აუ რა კაია, ზუსტად ეს ზომა მინდოდა. აი, მუშაობს დატენილია. ეს არის წვერისთვის, ესე გვერდებს ავისწორებ ხოლმე ამითი. მეორე არის ეს დაბალი წვერისთვის, გაპარსვის ნაცვლად აი ეს გავიკეთებ ხოლმე ამით, ამებს. თან ეს ისეთი არის, რომ დიდ თმაზე რო დაიდო არ იღებს რა. შეიძლება მოგწიწკინოს, მარტო დაბალ თმას იღებს. ახატია უყურე რამდენზეა დატენილი. თან ანათებს. მაგარია. საყვარლობაა. ჩაიდე ეხლა შენს კოსმეტიკის ჩანთაში, ხო? ამაში ჩავიწყობ ესე. და ეგ არის რა. სად ვარ? გასასწორებელი მაქვს თან ეხლა. შემდეგ იყოს ეს კლავიატურა. მაგარია ეს მართლა მომეწონა. ეს გამოვიწერე ჩემი iPad-ისთვის და ვნახოთ აბა თუ წავა. უი, მაუსიც მოყვა. რაღაც დამივარდა. აი, ეს საყვარელია. Type-C-т იტანება. აი ეს შენი iPad-ისთვის არის. ხო. რა საყვარელობაა. რა თხელია, ნახე. Type-C-т იტენება. ჩართოთ აბა. აუ, ეს USB-თ როა? Bluetooth-ით არ იმუშავებს ნეტა. აა, Bluetooth-ით. ჩაერთო, Wi-Fi-ც აქვს. ე, მაუსიც მოყვა? ხო. თან იგივე ფერებს. და ის აი, ამას უყურე. რა მაგარი. დავაკავშიროთ აბა. მუშაობს. მუშაობს? მაუსი გამოჩნდა? ხო. ო, ორივეს ერთად უკავშირდება. აი, მზე. აი, ისე ხარ. აი ესე დაიდებ და წაიღებ სადაც გინდა, საერთოდ არ არის მძიმე. მე მგონი ყველაფერი ნახე. აა, ეს გამომრჩა. ეს არის ხვეულითმის სახოლი, ეს TikTok-ზე ვნახე. ესეთი მიმართულებით რაღაცა მოიცა. მოკლედ სავარცხლების კოლექცია გაქვს რა. ანუ ესე ხო დაივარცხლე და ეს უნდა დაატრიალო თან და მერე ფორმას აძლევს, უბრალოდ სველზე უნდა ქნა. ო, დაიწიწკდა. აი, ბარემ ეს რა არის, შენი თმის სამაგრები? რა მაწიწკნა თმა, მე მგონი არ არის კაი. სულ ამოცირებაში ვარ, ოღონდ მე როგორიც მინდოდა ისეთი არ ეს რა არის, თერმოსი ჭიქა? ხო. და თან პროცენტებსაც აწერს მე მგონი. აა, რამდენ გრადუსია? მანახე გატეხავ ეხლა შენ. მოიცადე, მაჩვენე. ეგ ხო, მაგრამ აქედან ხო უნდა დავლიო. ე. თავის საკიდი მოყვა ნახე, ერთი მეტალის არის. ოღონდ ეს როგორ იხსნება არ ვიცი. აი აწერია 21. უკვე დააწერა. რა? ეს რა არის, ოთახის ტემპერატურა? არა, 28-ზე-ია. მოიცა ეგ რამ რითი გაზომა? არ გატეხვა? არ, ასე რაც დატრიალება ტყუილად არ ექნება. შეიძლება ის არის, დაანებე თავი, არ იხსნება შეიძლება. მიპოვე, მივაგენე. რა მარტივად გონია. ამას სენსორულია რო დაადებ ინთება. რა მარტივად ყოფილა კი გაზომავს 22 გრადუსია. და ვისაც გსურთ გამოიყენეთ, ლინკიდან გადადით, აღწერაში იქნება, ამ პრომოკოდს ამოვანათებთ და აი პრომოკოდით გამოიყენეთ, ვინც გადმოიწერთ აპლიკაციას და აიყენებთ პირველად თიმუს, მიღებთ 100 დოლარიან ბონუსს.